Batumi, NATO's მუდმივ მოქმედ მეორე ნაღმსაწინააღმდეგო შენაერთს მასპინძლობს. Მის შემადგენლობაშია ესპანეთის, იტალიის, ბულგარეთის, რუმინეთისა და თურქეთის სამხედრო საზღვაო ძალების ხომალდები. ვიზიტის ფარგლებში საქართველოს სანაპირო დაცვის დეპარტამენტისა და NATO's საზღვაო შენაერთის ხომალდების მონაწილეობით შავ ზღვაში ერთობლივი წვრთნები გაიმართება. NATO's საზღვაო შენაერთის სტუმრობა საქართველოს პორტებში რეგულარულ ხასიათს ატარებს და უსაფრთხოების განმტკიცების კუთხით ნატო საქართველოს თანამშრომლობის ერთ-ერთი შედეგია. საქართველოში ვიზიტის ფარგლებში აღნიშნული შენაერთი წარმოდგენილია ხუთი ქვეყნის: ესპანეთის, იტალიის, ბულგარეთის, თურქეთისა და რუმინეთის სამხედრო საზღვაო ძალების ხომალდებით. Შენაერთს გააჩნია პრაქტიკული დატვირთვაც, რამე თუ გარდა დაგეგმილი ერთობლივი საზღვაო ცდნებისა, რომელშიც მონაწილეობას იღებენ შენაერთის შემავალი ხომალდები და სანაპირო დაცვის სურავის საშუალებები, მოხდება შინაგან საქმეთა სამინისტროს, სასაზღვრო პოლიციის, სანაპირო დაცვის დეპარტამენტის კანონახსულების ტაქტიკური ჯგუფების შეფასება, რომელიც თავის მხრივ წარმოადგენს 4-წლიანი სერტიფიცირებისა და შეფასების პროცესის ბოლო ეტაპს.